დღეს Prime House-ში. Minda rom kargat iqos, minda ro bedneri iqos, minda itsodes rom vfikrob masse da patas kulisamachukebeli monologi da viziti dedastan. Ეს ცხოვრება შვილო დროებითია და ის ცხენა გულში დარჩება ვიღაცას რა ძალა გადგია. Dimisa da Meriemis paemani piknikze. Pinas rom movigerbt. Shen gonis ese gagishobkhel da da. Sveta Kristi sorpirobashi adanashaulis. ახოთ ყველაფერთან ერთად თulis რომ ვარ ორპირი. გინდა. გავიგე და არ ვიზავ. შენ ცხოვრობ კავკასიაში. Like dislike ცერემონია ბევრ რამეს მოფენს ნაფელს. რა ხდება ნიკო, ყველა გზა პაატასთან მიდის? მე ვარ კოალიციის ლიდერი, გაიგეთ. არ გიხსნი ერთი წეპე გეცინება ჩემ. და შენ შენიყავი, მშვიდად მე მშვიდად ვარ. მე აწი მშვიდად ვარ, შენ შენოდეს. Prime House. 23 საათზე